თბილისის ისტორიის მუზეუმში კრასნოდარის მხარის ფოტოხელოვანთა გამოფენა გამართა, რომელიც ფოტოფესტივალის ვივა ფოტოს 10 წლის იუბილეს მიეძღვნა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი გახლდათ ფოტოგრაფთა სამი თაობის მიერ გადაღებული ნამუშევრები. აღნიშნული ფოტონამუშევრები აქამდე ფართო საზოგადოებას არ უნახავს. Выставка такая немного ностальгическая. გამოფენა ნოსტალგიური გამოვიდა. ნათლად ჩანს ხუთივე ფოტოგრაფის ხასიათი. მე ვფიქრობ, ეს გამოფენა ერთგვარი ხიდი იქნება თბილისსა და კრასნოდარს შორის. შარშან ზუსტად 10 წელს შეგვისურდა ჩვენ ჯგუფს და მე შემოხავაზე. ესე ყველაზე кай საჩუქარი იქნება თუ წაგეპათ ჩემ სამფსობლოს. თქვენ არ ყოფილყავთ და არიცით რა სიტყვა და რა სიყვარული გეუბნებათ. და მე მგონი არ შევწდი.